ეს კლუბია დაანგრეულია. ეს ადრე იყო სკოლა, კანტორა, დაინგრა აღარა დიეგა. მან ქვედა სართულზე ბიბლიოთეკა და ის არის პუნქტი. ექთან მოდის, მიდის. ორი ოთახია შიგა და ეგენი არია. სარვა მარტო ის რო იყო, რა ქვია? ზეიმი მაშინ გითხრეს, რომ ბავშვებიც იყო, მაყურებელიც იყო, მაგრამ ადგილი არ იყო, რომ ეყურებინათ ხალხი გარეთ და ერთ ოთახში რამდენი ეტეოდა. და გარედან უყურებთ, მე ხალხმა უთხრა, ეს არის საქმე, აჰა, ბავშვი გინდა რომ დავინახოთ კონცერტს ატარებენ ბავშვები. არ არის ტევადობა, ერთი ოთახია რაღაცა. და გითხრეს, რომ აუცილებლად გავარემონტებთო და იქნებაო, მაგრამ როდის იქნება რა? თეატრი არა, მაგრამ კონცერტები მოხდა. რო იყოს, რა ვიწავლენ ახალგაზრდობა აპარასებს, აქეთ იქით დარბიან, ახლა ეს რაღაც მუსიკები, ვიდეოები და კლუბებში მიდიან და რა ვიცი, აქაც რო ხონდეთ მიულენ აპარასებს, მოლე ჩემნაირ ბებრები არა, ახალგაზრდობა.